სალამი ხალხო. გამოვხართ. მოკლედ, ახლა არის თითქმის 10 საათი, 2 წუთში 10 გახდება. პირად დიდი ხანი დარჩენას, ღამის 2-მდე ან 3-მდე. ვნახოთ რას ვიშოვით რა. წავედით, გადავალ უცებ საბურთალოზე. მედია მოდი დავიციე. ეხა მედია მოდის თვითონ იმით ვიღებ, ვიწერ ხმას უფრო სწორად. მაგრამ მიკროფონი არ მაქვს. მიკროფონსაც ძალიან მალე დავითრევ, ვეძებ უფრო სწორად და როგორც კი ვიპოვი წესიერ, კარგ ბლუთუზიან მიკროფონს, მედია მოდი ესე გამოიყურება, არ ვიცი თუ ხედავთ თვითონ. აქ აქვს მიკროფონი შესაერთებელი. ხო და მალე დავითრევ რა ეტაპში მაგასაც და მოგვარებული იქნება ყველაფერი ვაფშე. ამედავად გადაღება არ მინდოდა სანამ იმენა ყურს ასმენს? ყურს ვიღებ სანამ მიკროფონს არ დავითრევდი, მაგრამ არ მინდა მთლად გავუჩინარდე, ესე ვთქვათ. დაბალია მოთხოვნა, ძალიან დაბალია თან. ნუ აწეული იქნება 10-ის მერე. დედოფალობით დიდი ალბათობით 2 საათამდე. და ნახოთ რა, იმედია წესიერი შეკვეთები შემოვა და მუშაობა წესიერი იქნება. თუ არა და დაგვერხა ძმაო. ავედით ახლა საბურთალოზე. მოკლედ ხალხო, პირველი შეკვეთი ჩამიგდო 6 და 20? ხო, არა, 6 და 30 დამიწერა. გერმი მაქვს. ლვოვის ქუჩაზე. მე მაქვს მინი დუბაი. 9 წუთი აწერია და ეხლა ვიკითხე და მაქსიმუმ 3 წუთში იქნება. ბაი! მაგარი ხალხია ძმა. ჩაუძმა, ჩავიძმა კაცს დაიველა ტიპი. ასწორებს. ოკეი, წავედით რაიტოქში. ოპა, just call. Okay, no problem. ავარსება ესეთი ისინი ნახე. So they don't give a როცა ჩამოდიან უფრო სწორად ასწორებს, იმიტომ რომ დრო არ გეხვარჯება რა. ისე კიდე ძალიან გეხვარჯება დრო და ძალიან პიზდეცია იმენა. აი, იქიდან შეიძლება ხო ქონდა? აა მე სულ წინ გავდივარ რა თქმა უნდა. Hey. Okay, well. Oops. Hello, can I go here? Yeah, no one's here. Ah, მოკლედ. Okay. Okay, okay. ხო. შეგვიძლია წავიდეთ. ძალიან იქ. წინა ვიდეოს რაც შეეხება, ნუ არ ველოდებოდი, ესე ვთქვათ, დიდი არაფერი არ ქონდა 550 ნახვა და დაახლოებით 20 ლაიქი ქონდა, მაგრამ ნუ პირველი ვიდეოსთვის მოტივაცია მაქვს, რომ შემდეგი და შემდეგი და უკეთესი და უკეთესი ვიდეოები გადავიღო. ნუ რაც შეეხება ამ კონტენტს, დიდი ხანია მინდოდა დაწყება ამ კონტენტის, იმიტომ რომ რომ უყურებდი იუთუბერებს. ეხა ახალი იუთუბერი ვინც ვიცი არის კირკიტა წერია თუ არ ვცდები, მაგის ორ ვიდეოს უყურე და სხვათა შორის ძალიან კაი ვიდეოები აქვს, მაგასაც ბროსკისაც რედერიც ადრე კარგ ვიდეოებს იღებდა. ეხა აღარ იღებს, სხვა საქმეს უთმობს თავის დროს. ტო მოკლედ. ო, ძალიან ცხელი იყო. ძალიან ცხელი მოვიტანე. ოპა. არეა პიცა. 5 და 20 წავედით. აუ, ცეპლენია გასაკეთებელი მაქვს. ო, ვიცი. ძალიან შემაწუხებელი ხმა აქვს, როგორც ვიცი. მაგრამ მერწმუნეთ, ჩემთვის უფრო დიდი დისკომფორტია ვიდრე თქვენთვის. ნუ საყურებლათაც ძალიან დიდი დისკომფორტია რა. წავედით ხო ავიღოთ პიცა. აქედან შესასვლელი რატო არ აქვს? რატომაც მეგონა რომ უკანა მხრიდან იყო ჩასასვლელი. მაგიტო წავედი. მაგრამ არ ყოფილა. ბენზინი გვაქვს ჯერ ბენზინზე არ ვიღელებოთ.. პროსტა ერთი ცუდი ისაა, რომ სადღაც შუა მუშაობის დროს უნდა გავწყვიტო მუშაობა. წავიდე სახლში, GoPro-დან გადავიტანო ტელეფონში მასალა და მერე ისევ გამოვიდე, იმიტომ რომ როგორც ხვდი წეღან 32 გიგაბაიტიანი ჩიპი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ და ცოტას იღებს ძალიან. ნუ ელემენტზე არ მაქვს დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მალე არ ჯდება. რომც დაჯდეს ორი ელემენტი მაქვს და უცებ მომხსნი მედი ამოთ ჩავდებ ახალ ჯარზე დატანილ ელემენტს და ეგ არის. მაგრამ აი ჩიპზე ვერ ვიზომებ მაგას სამწუხაროდ. და ეს ქიჩა არის აი აქ საქმეში? კი. სწორად. აუ ეს პოტი არა, პოტიზე არ არის. პოტიზე არ შემოსვლად რაც მთავარია. ოკეი. გამარჯობა. 691 მინდა. სხვათა შორის ძალიან მაგარი მოპედია. დიო 100 კუბიანი. აი ძალიან 100 000, არა, 97 000 აქვს მგონი გარბენი და მაინც ძალიან ხოძეა. მადლობა. აი აქედან ავალ ეხა მე. აქედან გავიდე და იქიდან ჩავიდე მაშინ. აი ზებრაზეც გადაიყვანებ ხოლმე ხელით, იმიტომ რომ პატრული აჯარიანებს მაგაზეც სამწუხაროდ, ყველაფერზე აჯარიანებს პატრული. აი მე მოდის არა უნდა გავუკეთოთ. აუ, მომენტ ესე ჩავიდე, მაგრამ ესე უფრო მალე ჩავალ წესით. თუ ისე უფრო მალე ჩავიდოდი. აი, რა ვიცი, არ ვიცი. წავიდეთ ესე რა. წინა კომენტარებიდან დამიწერეს, რომ მუსიკას ნუ ადებდი, ნუ ადებო ეს ხშირადო. მუსიკას იმიტომ ვადებდი, რომ მეტი ამოდი არ მქონდა და ხარისხვა საშინლად იცით, აი ვერაფერს ვერ გაიგებდით რა. ხო და ვიფიქრე, რომ მუსიკის მოსმენა და ყურება უფრო სასიამოვნო იქნებოდა, ვიდრე ყურება და ქარის შღრიალის ხმის მოსმენა. ერთხელ ხო ეს შეკვეთას დავტოვე. ეს მეგონა და არ ყოფილა არა და სინამდვილეში პინი აქედო. მაგრამ არა უშავს. ეს რა ლოკარია? ეს არ ქვია. და მე მაქვს კარტოზი მას ბიჭაზე. ამას წავიყენებ. მე ჩვენი შეკვეთაც გამზადდა. თავიდან აი ეგ სამბაღლიანი მოპედების რო დადიოდნენ, მეგონა პოლიცია იყო და მაგათი ახალი ის იყო რა ქვია. გადასაადგილებელი ტრანსპორტი. არა, არა, აღმოჩნდა ასე მერიის ის არის სატრანსპორტო გადასაადგილებელი მოპედი? ხო, შეიძლება მოპედიც დავუძახოთ. აი, საიდან ვიღებთ ახლა? ვოკარეა. ის ჰანია, ვოკი ესაა. გამარჯობა. 794 მინდა. რომელ ობიექტზე? ვოკარეა. ჩვენია მაშინ. შემოდი შიგნით არ მოგასწრებს. აბა, წავედი ხო დავტოვოთ ეს შენაც. აი, წავი რო ჯობია ეს შეკვეთა. ამდენ ლაპარაკს. მოვეტანე ტიკტოკში. 736 ეს უნდა იყოს. მადლობა. არაფის. კარგად. ხე შემომივიდა როსტიქროფი და მე მაქვს ვაკეში. ეს ადგილზეა რომ მარტივად მოვიტან რა. და 9:30 დაწერა. წავიღოთ ამ ჩვენი რამე. სულ რატო ბჟავენ? ოპა, მზად არის კაკას. ზუსტ დროს მოვედი, როცა გამზადდა. მადლობა. რადგან და რაღაცა და რაღაცა იწვეს საშინლად. საშინელი ცუდი სუნია. კაი. ხანა არ მოდის და წავალ. გასაკვირავს. ასე წავიდე წინიდან. თუ აქედან ჩახლა მიწას, ბარემ ასე წავა. ხო? თუ არა? არა, ბარემ წინიდან წავალ და წავალ. აქედან ვერ ავალ, ხო ალბათ. არა, აქედან ვერ ავალ. აქედან უნდა ავიდე წესით სადღაც. ო, ამ ბოლო დროს მაგის ინტერნეტი ძალიან ჭირავს და ძალიან გამაღიზიანებელია და რამე უხერხდეთ რომ იტენებთ, ძმაო, შეიძლება ასე. ძალიან მყინავ ფენილი რა. მას ფენილი კიდე არა უშავს და იქ რო ამოდიხარ. აუ პიზდეცია არ მინდა. იქიდან რო გადმოდიხარ. ერთი მინუსი, არა, ერთი პლუსი რაც აქვს ვაკეში მუშაობას, ის არის, რომ აი გზები როა ესე, შეკვეთა შეიძლება რომ გატოვინებდეს 500 მეტრში, მაგრამ აპლიკაციაში ძალიან შორიდან გაგიშვეს და ბევრი დაწეროს და შენ კიდე შენთვის კიდე პატარა გადაჭრა გზის და ეგ, მაგრამ ძალიან ის წავა ამ დროს, იმიტომ რომ პოლიცია რო გაგაჩერებს მაგ დროს როგორც ლარიანი ჯარიმა. აქ კი მიხვდებით რაღაც ვიგულისხმე. ტროტუარი, ზებრა. აუ, გავაგრძელებ. ეხლა გადავიდეთ. პინია მარცხნივ დარწმული და მარჯვენა იქნა, მოდი გვაქვს. აი, ესე იგი, აქ სადღაც, ეს ათი ნომერია, ეს არის 8 ნომერი. აუ, დიდი ალბათობით აი მანდ, პინი დარწმული? აუ, ჩაუტანოთ, იმიტომ რომ დარეკვის თავი არ მაქვს. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენია ხო შეკვეთა? არა, ჩემი არ არა? საღოლს რა კითხვები წავდი ამის მერე. პირდაპირ მხარე ცოტა. პირდაპირ მხარე, აქ მე შევიდე? გამარჯობა. რუსტი კრაფტ ბირ შოპ. დიახ. კოდი რომ მითხრა? კოდი? ხო. 166. სად არის კოდი? კარგად. ინგლისურ ქართული. ოკეი. პატარა პარკინგიც მოუხოდიათ და წევს. პარკინგი საქოლი მონდი. გამარჯობა. შეიძლება. 712, ხო? ტონის პიცა? კი. ორი წუთში. აჰა. თავიდან ვერ გავიგე რა მithქვა და. სადასტურებ? აა, აქ არაა დადასტურებული, მაგრამ მე დავადასტურებ. დავადასტურე. მადლობა. თავისით მოღბა? კაი ღადაო? რა ვალდებ ძმა? ეს როდიდან ხდება ესეთი რაღაცები თავისით რო გაბავს? ჩავიხსნი ყველაფერს ძმა. მანდ გადავიდე ეხლა ამის გამო? არ მინდა ძმა. მერე შეგიძლია. ო, არ ჩაიხსნი. ო, თავისით არ იხსნის და ეხლა საპორტში უნდა მიბრძნე, რომ აი, კაროჩე. ანუ აშკარად მე ვარ ძალიან დებილი, იმიტომ რომ ორი შეკვეთა მომცა. და არ დავაკვირდი. აი არა უშვებს. წავიღოთ ეს შეკვეთა. არა, აი არა უშვებს. აი იმედია ხუთ ლარად არ ჩაყარ, თორე ძალიან გამიკვირდება, ხუთი ლარია დავიგერე. ჩემი დებილობის შემდეგ და უკვირვებლობის გამო 19 ლარიანი შეკვეთა გავმაგე. გავაჩერებ ცოტა. აი აქ ალბათ. აქ. ნო, რა ნომერია და ისინი ახლა? Hello. Enjoy. Thank you. You're welcome. Bye. ქრესის დავტოვეთ. რაღაც ტონს ეგონა რომ არასწორად ქონა მითითებული და. ქუჩას უყურებდი ხო სწორად ვარ თქვა მოსული. სწორად ყოფილა აშკარად. ნუ ცოტა ზევით ვიყავი, მაგრამ არაფერი. აი, ოპა შეკუთა შემოვარდა ეგრევე, ეს მაშინებები 7 ლარად? აუ არ მინდა რა მაგ ჩასვლა. ახლა რა მეტად საშინელი გზაა. გარეზმა შეგვიძლია წავიდეთ. Let's go. გამარჯობა. გამარჯოს. 738 მინდა. ეს არის და კოლაც არის თქვენ. აჰა. არ გამაგრებთ. ნახვამდის. ნახვამდის. აი. ნუ გვაბავს რამეს თუ მარტო ეს უნდა წავიღო. მარტო ეს მიგვაქვს. წავ და რატომ მიყავა? არა და აი ეგ მოსაბრუნებელია, აქ მოbrunდები, ჩამოვალ ეს და აი აქედანაა ასასვლელი. ეხა დიდი ალბათობით ამ შეკუთვას რო დავტოვებ. არ ვიცი, აი მინდა გაგრძელება, მაგრამ კამერაზე დრო აღარ მაქვს რა. კამერაზე კი არა, ჩიპზე. არ ვიცი, ბაქში დიდი ალბათობით ამ შეკვეთის მერე წავალ სახლში. უცებ მასალას გადმოვიტან ტელეფონში, მათამდე ტელეფონს დავტანი, GoPro-ც დაიტენება და გამოვალ ისევ სამუშაოდ. რას რას აკეთებ? აი ძალიან არასწორად, აი ძალიან დებილურ გზაზე ვიქეცი. ეხლა შორის კი არ მომიხსენებ, მაგრამ მაგ შემიძლია რომ დავატრიალო და მივიტანო აქედან, ხო, მაგალითად. მაგრამ არა. რატომ დავატრიალო აქედან? წინ შეგიძლია წახვიდე, კრუგი დაარტყა, ჩახვიდე სააკაძეზე და სააკაძედან გადმოხვიდე ისევ აქ. მაგარია. ამას შეხედეთ პროსტა რა გზაზე მიშევ და აქ ხომ დავაბრუნებ. მოვდივარ, აქ კი არ შევდივარ, აქედან მოვდივარ და აი აქ ვატრიალებ რა. სასწაულია რა, კაროჩე. არც ჩანს, ნახეთ, აი არც მიშონობს და აქ შემიძლია შეხვევა. ამ მაგასაც შანედვა. შემიძლია აუ რაღაც ძალიან ცუდი სონია. აი, ობრაკ ხუთი, აი ის უნდა იყოს ესე. ოპა, ოპა. აი ეს, ეს ექვსია. აა ეს ხუთია. მიშანა. არაფერი. ეს რა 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 თქმა რა თქმა უნდა ვერ მივხვდი, მაგრამ ეს რომ აქედან იქნება, ხო? ალბათ. აი, აქ შესვლა რაღაც შეიძლება მოწ. Hello. მადლობა დიდი. არაფერს კარგად. ეგ ვერ დავამალე. გასაღები. What the fuck? ეს როგორ ავამალე? ო. აა ტექნოლოგია. და სამო. წავედი ხა იტოქში სახლში მივალ. ტელეფონს დავტენი 56-ზე მაქვს, მაგრამ მაინც GoPro-ს დავტენი, რესურსს გადმოვიტანე. მასალას უფრო სწორად გადმოვიტანე ტელეფონში. ან ეგრევე კომპიუტერში გადავიტან. და გამოვალ რა ესე პირველისკენ ალბათ. ან პირველის ნახევრისკენ. წევედით. მოკლედ გამოვედი ეხა. დავტანე GoPro-ს ტელეფონს. ჩავერთე აპლიკაცია, ეხლა არის 2:30 2:25 წუთი რა. არა, მუშაობა არ არის აი ვაფშე. აუ, ერთი შეკვეთა თუ შემომივიდა დღის ბოლომდე კი არა და დილამდე კაი იქნება. დილამდე არ ვაპყრობ დარჩენას, ალბათ. ოპა, შემოვიდა ძმა. რა შეკვეთა, რამდენიანია? აუ, 10 ლარა თუ ძმა. ეს არა, ძმა 10 ლარად ამას არ წავალ. ანუ 7 კილომეტრში 10 ლარს წერს ძმა და უნდა ჩავდე სანაპიროზე. მერე უნდა ავიდე მაგშაურმა ავიღო და წავიღო ნახალოვკაში ძმა და სადღაც ტრაქში მიშვებს კიდე. არა, ძმა, ამას არ წავალ. აი, რავი, იმედია შემოვაწესიერი შეკვეთა დღეს და ბევრს გავაკეთებ. ნუ ბევრს რა 100 ლარამდე ვაპირებ დავაწერინო. დღეს რაღაც ცუდი მუშაობა იყო, თან ცოტა გვიან გამოვედი რა. ხო, ახლა შემოვიდა Wolt Market-ის შეკვეთა. 6:60 და Wolt Market-იდან და მომაქვს ისე სააკაძეზე და ამას ავიღებ. მარტივად მივალ. აი 12-ის მერე ბონუსებს რო არ რთავენ, აი ძალიან ცუდი შეკვეთები შემოდის რა. და იმენა გულისაბრევი შეკვეთები. 7 კილომეტრში რო 10 ლარს დაგიწერს, რავი ძმა. პეხავს მაგრად. აი მაგრად პეხავს. 10:70 თან შემოგა. ნელა. აი ნელა ავაგროვებთ არა უშავს. არ არის რა. ავედით, აუ, იმედია მზად იქნები. ავიღებ ხა ამ შეკვეთას, აუ, რამე რომ მომაბას გასწორებს. გამარჯობა. 209 ნომერი მინდა. სად რომელი აწერ? შუაში. მადლობა. დაობა ძმა, ორ ცალს მობავს აქედან და 3:25-იო ძმა. არა, ამას არ ავიღებ. არც ჩამეტევა ამ ჩანთაში. ბლოკ 10. აზრით, ვინც ღამე მუშაობს, მაგათვისაც უნდა იყოს ბონუსები, მარტო დღის განმავლობაში არა, სადაც სიცხეა და 1000-ში ერთხელ თუ ჩართეს 30-იანი ან 40-იანი. დღეს არ ვიცი იყო თუ არა ჩართული. მაგრამ აი ღამე მართლა ვინც მუშაობს 12-ის მერე, აი რავი, საღო თქვენ ამ იმაზე როგორ მუშაობთ, რა ქვია. როგორ თქვა. კაროჩე, ბონუსი არაა საერთოდ ჩართული რა. და აი საშინლად ცოტას წერს ძმა, 7 კილომეტრში დამიწერა 10 ლარი რა ეხლა. თან სანაპიროზე უნდა ჩავსულიყავი და მერე ავსულიყავი ნახალოვკაში. ჯერ წერეთლიდან სანაპიროზე ჩავდივარ ვენდისში. მერე ვენდისიდან ავდივარ რამოს მაგ შაურმა უნდა ავიღო და მერე მაქედან ავდივარ ვაფშე ნახალოვკაში და ეს სადღაც ტრაქში მიშვებს კიდე. აუ მაგრად იხავს რომ ვაფშე არაა ჩართული ბონუსი. პეხავს, პეხავს. მაგრამ ერთი კაი ისაა ღამე, რომ შედარებით გრილა და ცოტა მანქანა დადის რა. ვაფშე არანაირი პირი არა. არ მოსასხლე, არც არა. აი, ჩემ მგონი აქედან შევიდეთ. აი აქ არის შესასვლელი. და მგონი აქ უნდა შევიდეთ. აქ როგორ შესასვლელი? აი, აქედან შევალეთ რა შორის. აი ეს რა, რა. ეს გამო. რა ამ გარე აღარ მოსვის. აი დაურეკოთ ახლა. მოვედით უცებ. სადაა? აქ. Hello. Hello. Thank you. You're welcome, bye. კარგი, მოგვცემს რამეს? არა. ეს რა მაგრაა დაპროექტებული ზოგადად? აი, იმედია მოვა მალე შეკვეთა. მე პროსტა რა უნამუსო აპლიკაციაა, 10 და 20-ო ძმა და სად მივაგ? სასაცილოა პროსტა. ანუ მაგას კაიფობს ძმა. 9 კილომეტრში 12 ლარიო. თან ორი შეკვეთა მიმაქვს. მიდი და აიღე ხა შეკეთილი. ავღოთ რა. მაღარია ვოლტი. აი მოიტი მომცა ახლა. როით რო ავღოთ ეს არა. და მე მაქვს 8 მგონი 3.4 კილომეტრიო და 7 ლარი დამიწერა რა, რა უყე რა. ცოტა კატური ამბავი ეს. ორი გამაფრთხილებული იქნება, რა დავაყენე. ღამე იმენად დასდევენ ძმა კურიერებს. 341. ნახო სად მიმაქვს. აა არა, ვაკეში არ მიმაქვს. პრინციპში კიდე რო შევიდე? აა, ასე შევიდე. სადაც შეიძლება რომ წავიდე. ეკმა. გამარჯობა, 341. დასტურებული. მადლობა. მომღარი. პირველი კორპუსი. ოკეი, როგორ წაგვიყვანს აბა Google Maps. ნახოს თუ სწორად რა. ოპა. მე კიდევ კაი არ ამოვედი აქ. აი რასაც ვბაზრობდი რა. ესე ჩუმად შეიძლება გაიჩითოს. ამ დროს შენ შეკვეთას იღებდი და იდგე მაგალითად იქ. გააჩიროს, გადმოვიდეს, დაგიწეროს 200 ლარიანი. ოპა. აუ, ესე მოდის? ლიფტის კოდია არასწორი. აი დავურეკოთ. მოკლედ ახლა ველაპარაკე. ახალი ლიფტი იყო და მეორე ძველი ლიფტი იყო და ძველი ლიფტი არ მუშაობდა. და თვითონ მითხრა მე არა ვარ რომ მანდ 5 წუთში მოვალო და დაველოდები აბა რა უყავ შეკვეთას უკან ხო არ წავიდე. არაფერს კარგად. ასეც მოვიტანე რა, მედია ვაკეში არ მომწონს ეხლა რამეს და არ მომიწევს ვაკეში ასვლა. აბა პაკეტია. 4 კილომეტრი. ეს ხო არ ღადაობს რა მართლა მე კაიფება. ნახე სად მიმაქვს პროსტო ეს. ეს არ გვინდა ბიჭო. მედია წესიერ რამეს ვუხსნი ძმა დღეს. პირამიდები. სამი არა უხსნა. რა რა? ლურჯი და პომპონი და შეკვეთაზე ხარ? კი, 597. 597. მადლობა. აა ძმო, კაცი. მოვიდა. კითხა და გამიშვა ძმას, აუ. რესპექტი ჩემგან. აა ეს შეკვეთა მგონი არ მინახებია თქვენ ხო? 650 დამიწერა. გზაში რომ მოდიოდი, ეს შეკვეთა მომცა. სამი და რაღაც კილომეტრი. ოპა. გავგაზეთ ეხლა. ვახ, ჩემი. მაინც და მაინც იმ ადგილზე წავედი, სადაც ჩასავალზე იყო მაშინ. ავი. აუ, აა მაინტერესებს ახლა, იცი? ესე რო წავიდე იქიდან ავალ? აუ, ესე ადგილი არ ვიცი, რა, ესე კურს ხორ რომ სანამ ჩავიდე. აუ. მედია მიკროფონს მალე დავიკეთებ რა, იმიტომ რომ სახლში რომ მივედი და გადმოვიტანე ეს მასალა, ერთი ორ ვიდეოს ვუყურე და ხარისხვა მაინც უბაგის რა. აუ. მაქსიმალურად შევეცდები ისე დავაედიტო, რომ ხმა გაიგოთ. მაგრამ ეჭვი მეპარება, რომ ისე დავაედიტო ხარისხვა ვაფშე არ ისმენდეს. აი. აქედან აქ ხო ვინმე? ო მნიშვნელობა აი, იქიდან უფრო მარტივად არ წავალ. აქედან რომ მარტივად და სწრაფად არ წავალ რა. საუნგო გვაქვს მაგარი შიგა. ბოდიში ცენზურის დარღვევისთვის, მაგრამ ეკუთვნის რომ ვუთხრა, რომ მაგარი შიგა აქვს. აი. ეს მაგარი ფუნქცია აქვს ამას TikTok-ზე გამოტანა შეგელია. ასწორებს. თან რაღაცებს უყურებ და უსმენ მუსიკებს. ბოლოში და ბოლომდე რომ უნდა ავხვიო ზევით. ესე. აი, წავედი. მოვედი, მაგრამ აა მე რაღაცნაირად დასმული აშკარად. გაბი ჰაუსი რომელი? და აქ გავუკრიფო რა მითხარი? აჰა, კაი. მარჯვენა მოვდიოდი და მარცხნივ წავედი რაღაც ვარ. 1 1 დიეზი. აქ რა არის, სველია ძმა, ვინ გაიარა მასეთვა ჩემ კაი. დაასველე ყველაფერი. 41 95 4 4 7 2. დაალაიქეთ ვიდეო და გამოგიწერეთ არხი რა. და უფრო და უფრო მოვიხოდო და ბევრი და ბევრი ვიდეო შემოგთავაზოთ. გამარჯობა. არ აქვს კიდევ. ნო, ეს მე გადავება მართლა ბიჭო. არ მიმაქვს ნუცო ბიჭო ძმა შენ. ო, ევროპროდუქტი. და ისე ვიქმნი მაქვს გონი? არა. აქ ზევით რო ადიხარ და მერე ჩადიხარ, აუ ეს არ მახსოვს ამას რა ქვია. რაღაც სახელი ქვია. 6 და 50 იყო ეს ნუ სულ 6 ლარიანებს და 7 ლარიანებს მაძლევს. 4.7 კილომეტრი რაღაცა ასეთ დამიწერა, მაგრამ მივყავდი ტრაქში, ესე ზევით უნდა ავსულიყავი კრუგიდან როტყა და მე აქედან ჩამოვუხვე და ესე გავაჩორებიოთ. და მოვჭრი გზა აზრად და ჩამოვალ 4 კილომეტრამდე. 4 კილომეტრში 7 ლარი ცუდია, მაგრამ შეკუთვას არ მაძლევდა იტოქში იმის მერე ის რომ მომცა 11 ლარიანი, ნუ ცობიძეს რომ უნდა ამეტანა ორივე შეკუთა. მაგის მერე მოვდიოდი და არ მომცია და ეს ჩაედო და ამას უცებ წავ მივიტან და მოვალ. ისევ აქედკენ დავბრუნდები. წავედით ეხლა მოკლედ ევროპროდუქტში. Let's go. 400 მეტრში შემოვხვია რა, რომ ეს ზუსტად. რას მასწავლებ ბიჭო შენ რო დაიბადე? მე უკვე აქანე ვიყავი რა. და ეს რანაირად ხო რა დაირა რანაირად რა. აუ ხარისხვა იმედია ძალიან არ ისმის ძმა რა. სწორე ძალიან ცუდი იქნება. მოდით ევროპროდუქტში გავეტან. გორწინებერება ძალიან მალე. აღმენდებს ყველა ჩემი არა, გამარჯობა. 840 მინდა. კარგად. 2 3. ოკეი. დავალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. რომ უფრო მეტი სტიმული მომეცეს იმისი, რომ ბევრი ვიდეო გადავიღო. და ლაიქეთ რა, მაინც უფასოა ეხა თქვენთვის. ჩემთვის კიდე მოტივაცია. აი. ანუ როგორც ვთქვი, ისე მოვყავა რა და ისეც წავა. ავედი ფიტოქში, მივიტან ეხლა შეკეთვა. და მერე ვნახოთ რა იქნება რა. კუმარხა რა ზუსტად და ისევ იმან გადამარჩინა, რომ სადაც შეიძლება გაჩერება, იქ გავაჩერე. დირომა ამეღო. აუ, იმენია ძმა, გეუბნებით ხალხო, მაგრად ასდევენ ხო კურიერებს. სპეციალურად ხომ ყვებოდა რაღაც წეღან უკან. ისინი არ ქონიან მთელული წითელი ციმციმა რაღაცეები და მომყვებოდა უკან. მე შემოვატრიალე აქ გავაჩერე და ჩართო მერე ციმციმები და წავიდა. მაგარი გადავრჩი იმ პანჩი, რომ იქიდან არ შემოვაჭირე, ეს შემეზო შუქნიშნა შემომეჭირა, ესე ამოსულიყავი და აგერ გამოჩერებინა. რომც ამოსულიყავი, მაგაზეც ჯარიმას დამიწერდა. და შუქნიშნა გავჩერდი წითელზე. მერე დავამუღამე, რომ უკვე უკან მედგა რა. და აქ აღარ ამოვედი. 100-ია იქი იმენა. აი 100 თუ არა 58 იყო. გამარჯობა. 438 მინდა. მადლობა. საიდანო ხო და აუ, შე. ვერ დავამუღამე, რა თქმა უნდა, ოკეი. აი ეს ესე თუ არ იმოძრაობს აქეთ. არ იკვლევა. აქ ცოტა. აი ძალიან დავიღალე ძმა და შეკეთების არ შემოდის და ეს ბოლო შეკოთა და წავალ მერე სახლში რა. აუ, ერთ 80-ს არამდე გავაკეთებდი ალბათ. აა 80 არა ძმა. ცოტა 60 რამდე გავაკეთე. დედე ავახალ აუ, არ იყო ეს მუშაობა და ვაკეთებ. რომელ ბინაში ხარ? აა 105. ბინა, რომელი ნომერია? ბ13. ყველაფერი უთხარი ბინის გარდა. აი, აქ რა ხდება? ბექრუმსი გაიჩითა ძმა. აა ნავალევდე? Oh my god. პიზდეცია ძმა. ბექრუმსში გაიჩიტე, ავიყვანე აქეთ და აღარ მინდა ვყოფ. Oh my god, what the fuck? Oh hell no, what the fuck is this? ჩამომალე ძმა. კაი. სანამ ამაში შემოსაზღვრში ვიტოვით, ეს გავიგე. მალე. მე რო უკვე შესასვლელი როა დავაფონზე ავკრიფე 105 და მათ შემოვედი. კი, მაგრამ არაა პრობლემა. იქიდან ხო აა საინტერესოა. ვერ ხვდები ძმა. კან გამოვედი და აქ არ უნდა. აი წეღან რო დამიძახეთ, მაქითა მხრიდან ხო შევედი და მაქიდან გამოვედი ისევ. აი მოვალ, მოვალ. აუ, ხო საიმის ქუჩაზე უნდა ავიწყე. აი არა უშავს Google Maps-ის გამოყლევებას დავაბრალოთ ეს. აშკარად აქედან არა მეც ვიყავი. არა და აქ ცინცაძეა მეტ-თევლად. ოკეი, fuck it. მეც არის როგორ ავდიოდი იმ ლიფტით, აბა. ეგ ვერ დავამუღამე. გამარჯობა. ბოდიში რომ გაწვავთ პროსტო. არა უშავს, უბრალოდ მითითებული ის ქუჩა გვაქვს და იქ ქუჩიდან იმიტომ მოვედი. ნომრიალად მივხვდი. ძალიან დიდი მადლობა. არა. ჩვენი უეჭველი ეს ორია, მე ანუ სამი უნდა ყოფილიყო. კი, ორი მომცეს არ და. გადავენე მადლობა ძმა. არა, არაფერს, კარგად. ანუ აქედან შევიდეთ. ბოლტ მარკეტი. ხუთ რა, აი აღარ მინდა წავედი ეხა სახლში. წავედით. ნუ მოტოდ ეხა დავალეთ ჯამში რამდენი ვიშოვე. ნუ ჯამში გამოვიდა 4 საათი მუშაობა რა. დავაწერე 79 ლარი. საათში 20 ლარი გამოვიდა. ნუ სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ვიდეო. და ლაიქით არხი გამოიწერეთ ვიდეო. <laughs> შემდეგ ვიდეომდე.